ბედნიერის ბავშვთა სახლს არსებობა საკმაოდ საინტერესო ისტორია აქვს. ჩვენ საბავშვო ბავშვი აპრილიდან ფუნქციონირებს. იგი ჩამოყალიბდა საქართველოს ამერიკელი მეგობრების მხარდაჭერით. Და საინტერესოა იმით, რომ ეს არის მარტოხელა დედათა თავშესაფართან არსებული საბავშვო ბაღი, რომელსაც მონასტერი ფარველობს. ბედნიერის დედათა მონასტერი. Ბავშვები თავიდან ყავდა ჩვენ 9 ბავშვი, ეს კონტინგენტი დედების ბავშვები. ასეთ იყო საკმაოდ განსხვავებული რადიკალურად, ეს საკმაოდ დიდი სირთულე იყო, მაგრამ 2 წლის ასაკიდან 6 წლის ასაკამდე ბავშვები ერთად მოცადინეობდნენ, ერთად სწავლობდნენ. ესეთ წრეში ურთიერთობის პრობლემები არსებობდა ბავშვებს შორის, იმიტომ ამ ბავშვებს რატომღაც არ ჰქონდათ სოციუმში თანაარსებობის უნარჩვევები. ეს შემცნობათი ძალიან გამაოგნებელი იყო თავიდან. მიუხედავად იმისა, რომ ბავშვები ცხოვრობდნენ ერთ სახლში მეზობლად, მთელი დღის განმავლობაში ჰქონდათ ურთიერთობა, ბავშვებს ძალიან უჭირდათ ერთმანეთთან თამაში, მეგობრობა, უჭირდათ სათამაშოების გაყოფა, ურთიერთობები ერთმანეთთან. Ну, შესაბამისად, ურთიერთობები უჭირდათ გარე სამყაროსთან, სხვა ადამიანებთან, სხვა ბავშვებთან, რომლებიც სოფელში არიან. თანდათანობით ეს ურთიერთობები ჩვენ დავარეგულირეთ, დავმეგობრდით, ვისწავლეთ სათამაშოების გაყოფაც, ვისწავლეთ უცხო ადამიანებთან ურთიერთობა და ამის გარდა ვისწავლეთ ყველაფერი ის, რაცაც სწავლობენ ამასაკის ბავშვები ჩვეულებრივ სტანდარტულ საბავშვო ბაღებში. ის ვიბარ ჩაჭრას მივისფებ ჩვენი პატარა ხელები, კიდე რაც გვინდა ხელები, დედიკოს ბოვეფელები, მოგავშდებით წირები, რაც გავაკეთებ ხელებით, მე დავშავს ობოლს, მოხასავს სამაზლავანის ხელებით. მსგავსი მარტოხელა დედების ბავშვების თავშესაფარი არის საქართველოში ერთადერთ. Ну, დასაწყისში ბუნებრივია, ჩვენ არ ქონდა არანაირი სტანდარტი, არანაირი პროგრამა, არაფერი. Ну, დავიწყეთ ესე ინტუიციით და დროთა განმავლობაში ხვდებოდით, რა უნდა გავეკეთებინა, როგორ უნდა გავეკეთებინა. Ну, შესაბამისად შედეგები ჩემს აზრით დამაკმაყოფილია. ჩემი შეშადოლი. აი შემიმჟე. სად არის შემიმჟე? აი. აი შემიმჟე. ჩვენ არ გვქონდა არანაირი ბაზა საწყის ეტაპზე. ქონდა მცირე რაოდენობის სათამაშოების შემოწირულობა, არ ქონდა ბავშვების საწოლები, არ ქონდა ავეჯი, არ ქონდა მაგიდების კამები. ეს ყველაფერი ჩვენი ამერიკელი მეგობრების მხარდაჭერით და შემწეობით ჩვენ შევწელით, რომ შეგვეძინა და დღესდღეობით ჩვენი საბავშვო ბაღი ფიქრობ აღჭურვილობის თვალსაზრისითაც, სტანდარტებითაც, სათამაშოებით, ავეჯით, მე მგონი არ ჩამოუვარდება ჩვეულებრივ საბავშვო ბაღს. Мамао шено, ромели хатата шина, индаи хатата шени, моеди супера шени, ниау неба шени, вишата хатата шина, ეგრეცა ქვეყანა ზედა, პური ჩვენი არსობისა, მოგვეც ჩვენ დღეს. ბიჭია, მე ბიჭიას ჩავარჯე. მე ჩავარჯე ბიჭიას. მე. სადა იყო მე? ბათუმში. აპ, შტაპ, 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 შტაპ. და მე მაგაც ვისურვებდი, მე მქონდა უფრო მეტი წიგნი ბავშვებში. ეს ძალიან მნიშვნელოვანია. ჭირდება ნივთები, აი რომელიც აუცილებელია ბავშვების ფსიქოლოგიური განვითარებისათვის, მოტორიკის განვითარებისათვის. ანუ არის სათამაშოები, კონსტრუქტორები, რომლებიც აუცილებელია იმისათვის, რომ ბავშვი ნორმალური განვითარების მიღებას. ამის გარდა, ზამთარი ბედიანში, როგორც ამბობენ,
ძალიან ძიმია კლიმატურად და ძალიან მეშინია რომ ზამთარში ნაკ არ არის მუდმივი დენი. დღეს ხედავთ ხო თქვენ შეკეთებ ჩვენას მიახციეთ. შესაბამისად ეს ძალიან მნიშვნელოვანი იყო ამ ფორმე დღითი დღე ვწუნდები იცით აი ამ 8 წლის განმავლობაში რომ მსგავსი ფორმის ბაღის არსებობა შექმნა ძალიან მნიშვნელოვანია.